ესე იგი, დღევანდელ ლექციის თემა იქნება ინტერფეისები, პოლიმორფიზმს გავიგებთ რა არის, აბსტრაქტული კლასი და ნუ თუ დრო დაგჭება nested და inner კლასებზე ვისაუბრებთ. სანამ ესე იგი ლექციაზე, ანუ ამ თემებზე გადავალთ, წინა ლექციაზე შეგახსენოთ რა ვთქვით. ესე იგი წინა ლექციის მთავარი თემა იყო აბსტრაქტული მონაცემთა ტიპის შექმნის თემა, ხო, ანუ როგორ შეიძლება აბსტრაქტ data type-ი შევქმნათ და რა ესე იგი, რა მათემატიკური მოდელი არის ამ აბსტრაქტულ data type-ების უკან. გაგახსენებთ ამას ორი სიტყვით, რომ ესე იგი პირველი აბსტრაქტულ data type-ების შექმნისთვის ცხადი აქვს ჭირდება ეს აბსტრაქტული ზოგადად რა ტიპის აბსტრაქტული value-ები, მოგეთ, რა ტიპის მნიშვნელობები უნდა გქონდეს, ხო, ანუ რისი წარმოდგენა გვინდა. მე გჭირდება representation value-ების, ანუ ესე იგი, მოგეთ, abstract value-ების სიმრავლე გვინდა, ხო, ანუ რის წარმოდგენას ვაპირებ. გჭირდება representation value-ების სიმრავლე, რაც ნიშნავს რის საშუალებით ვაპირებთ ამ აბსტრაქტული მნიშვნელობების წარმოდგენას და გჭირდება ფუნქცია, ასახვის ფუნქცია, ხო, ანუ ერთ სიმრავლიდან მეორეზე abstract ფუნქციას უწოდებენ მაგას. და ცხადია გჭირდება invariant representation invariant-ი, რომელიც ნუ გვეუბნება რეალურად რა representation value-ების ასახვა არის შესაძლებელი ზოგადად აბსტრაქტულად. მაგრამ ანუ ნებისმიერი abstract data type-ის შექმნის დროს თქვენ აი ეს ინფორმაცია, ამ ინფორმაციაზე წინასწარ უნდა იფიქროთ და წინასწარ უნდა გქონდეთ, ანუ დოკუმენტირებული აუცილებლად ყოველს შევამოწმოთ, რომ ესე დოკუმენტირებული იყოს. ან თითოეული პუნქტი, ანუ ეს 4-ვე პუნქტი რა, ანუ რა არის სიმრავლე, რა არის მოკლედ აბსტრაქტული სიმრავლე, რა არის representation სიმრავლე, რა არის აბსტრაქტული ფუნქცია და რა არის representation invariant-ი თქვენ შემთხვევაში, ხო? ჩავმოწოთ, ხო, ანუ ტექსტ დოკუმენტირებული თუ არის, ან კომენტარები თუ წერია, რეალურად რას ნიშნავს და ნუ მე გააზრებული თუ გაქვს კომენტარები ფაქტიურად დავალებაში. ხო, ესე იგი ერთი abstract function, ერთი invariant-ი, ერთი ანუ მესამე სიმრავლე, ანუ ორი სიმრავლე იულიცხო რა, abstract-ული სიმრავლე და representation სიმრავლე. ანუ ორი სიმრავლე. კაი, ესე იგი დღეს გადავიდეთ პრინციპში ამასთან მიბმულია ეს თემა, მაგრამ ცოტა მოგვიანებით ნახავ როგორ. გადავიდეთ ინტერფეისებზე და დავიწყოთ ინტერფეისების შესწავლით. ანუ პრინციპში ინტერფეისი ვიცით, გამოგვიყენებია, ხო? პირველ კურსის პირველივე სემესტრში რა არის ინტერფეისი? როგორ? ხო, ანუ რეალურად ინტერფეისი არის მეთოდების ჩამონათვალი, მეტი არაფერი, ანუ მეთოდების სია, ხო, რომელსაც იმპლემენტაცია არ აქვს და ასეთი ფრაზა, რომ A კლასი იმპლემენტირებს B ინტერფეისს, ხო? ა და B რაღაც სახელებია. ნიშნავს იმას, რომ არსებობს, ესე იგი, პირველი არსებობს B ინტერფეისი, არსებობს, ესე იგი, რაღაც მეთოდების სია, რომელიც გაერთიანებულია და სახელად ეწოდება ეს B ინტერფეისი და ამ A კლასისში, რო ჩაიხედოთ, ამ B ინტერფეისი ეს მეთოდების თითოეული ჩამონათ, ანუ ამ მეთოდებიდან, რა B ინტერფეისში ჩამოთვლილი თითოეული მეთოდი არის განმარტებული, ანუ რაღაც იმპლემენტაცია უწერი. ხო, ანუ ეს ფრაზა არის A კლასის იმპლემენტირებს რაღაც B ინტერფეისი. ხო, ესე იგი, ინტერფეისების რაღაც თვისებები ახლა მეთოდების გარდა დამატებით კიდე თვისებები გააჩნიათ, ხო, ანუ მეთოდ სიგნატურების გარდა. ხო, ესე იგი, პირველ შეიძლება კონსტანტების აღწერა, ამასაც ვაკეთებდით პირველ სემესტრში, ხო, ანუ Java 8-დან დაწყებული, ანუ Java 8-მდე ეს თვისებები არ ქონდა, ეს ინტერფეისები შეუძლია სტატიკური მეთოდები აღწეროთ და ერთწლული default მეთოდების აღწერა არის შესაძლებელი, ესე იგი ეს როგორ უნდა გამოვიყენოთ და რა არის, ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ ამაზე. ნუ კაი თვისებებია რეალურად დამატებული. ინტერფეისი super class, ანუ ესე იგი მშობელ კლასთან შედარებით lightweight არის, ანუ ეს რას ნიშნავს რა, ანუ მე შემიძლია ბევრი ინტერფეისი კონდეს, ანუ ჩემი ერთი კლასი შეიძლება ბევრი ინტერფეისი იმპლემენტირებდეს. მაშინ როდესაც მშობელი კლასი როგორ არის, ანუ ერთადერთი მშობელი კლასი იმპლემენტაცია შემიძლია, ხო, ანუ 2 ან 7 მშობელი კლასი Java ენაში არ გვაქვს. ხო? C++-ში მსგავსი C++-ს აქვს გვაქვს თვისება, ანუ შეიძლება მრავალი მშობელი კლასი კონდეს ერთ კლასს. ხო? მაგრამ ცუდი რაღაცეები, მოგვიყენოთ, ცუდი ეს არის ეს თვისება რეალურად და ძალიან იშვიათი არის შემთხვევა, როდესაც ამ თვისების გამოყენება შეგიძლიათ.
ხო ასე იგი ამ და ჯავაში ამიტომ არ არის ეს თვისება იმპლემენტირებული და რეალურად 80% შემთხვევებში როდესაც ეს მშობელი რამოდენიმე მშობელი კლასი გჭირდება და გჭირდება, ანუ ამ შემთხვევაში 80% ინტერფეისებით გადაიჭრება და ის კომპლიკეიშენი რაც მრავალ მშობელ კლასს შეიძლება კონდეს, რაზეც ახლა პრინციპში არ ვისაუბრებთ. ხო, ეს კომპლიკეიშენი არ აქვს, მას რა ქვია, არ აქვს ინტერფეისებს. კითხვა რა იყო? ვერ გავიგონე. ხო, ანუ მაგალითად რას ნიშნავს? შეიძლება გააკეთო ორი კლასი, გააკეთო მე მესამე კლასი, რომელიც ამ შვილობილს იქნება და ამ შვილობილს. ორივე შვილობილი იქნება. ანუ ნებისმიერი კლასი შეიძლება გაქვთ, ანუ მაგალითად რას ნიშნავს? ა როდი შეიძლება გამოვიყენოთ? ეს როდი შეიძლება დაგჭირდეს ასეთ. ა? არა, არ მახსენდება ასეთ სტრუქტურა. კაი. მოდი ეს ჯერ ინტერფეისებზე გადავიდეთ და მერე მაგის მაგალითებსაც ვიტყვით. ანუ ინტერფეისის თავარი ძირითადი დანიშნულება ჯავაში პრინციპში არის რომ მე ინტერფეისი შემიძლია წარმოადგინო აბსტრაქტული data type. ანუ წინ ალექსეს რას ვისაუბრეთ ან აბსტრაქტული data type-ის შესახებ ყველაფერი მე შემიძლია მხოლოდ ინტერფეისის საშუალებით წარმოვადგინო მთელი აბსტრაქტული data type-ი, ანუ ეს მთელი ინფორმაცია ესა რა ქვია, როგორ არის, ესა რა ქვია, representation როგორ აქვს, ხო, ამ ჩემ კონკრეტულ data types და რა სიმრავლე რაში აისახება და ასე შემდეგ. ანუ ეს ინფორმაცია შეიძლება იყოს დამალული იმპლემენტატორის, ესე იგი, კლიენტისთვის უფრო სწორედ და მხოლოდ იმპლემენტატორმა იცოდეს, რომელიც ამ აბსტრაქტულ data types ხადია იმპლემენტირებას უკეთებს. ხოლო კლიენტმა, რომელიც მე იმ აბსტრაქტულ data types იყენებს, კლიენტმა შეიძლება იცოდეს მხოლოდ და მხოლოდ ინტერფეისი და ინტერფეისის საშუალებით იყენებდეს ამ ჩვენს ADT-ს. ხო, ფაქტიურად ინტერფეისი არის კონტრაქტი იმპლემენტატორსა და კლიენტს შორის და ამ კონტრაქტის საშუალებით, ანუ ჩვენ ურთიერთობთ ფაქტიურად იმპლემენტატორი და კლიენტი ურთიერთობს ერთმანეთს ამ კონტრაქტის საშუალებით. ახლა ეს რატო არის კარგი რა? ეს კარგი არის, იმიტომ რომ კლიენტმა იცის მხოლოდ და მხოლოდ ინტერფეისის შესახებ, ამ ინტერფეისის უკან რა დევს, რა იმპლემენტაცია არ იცის. შესაბამისად, პრინციპულად შეუძლებელია, რომ კლიენტი დამოკიდებული იყოს რეპრეზენტაციაზე. ხო, ანუ როგორ არის აბსტრაქტული ფუნქცია განმარტებული თუ ინვარიანტი ADT-ში განმარტებული, აი ეს ფიზიკურად არ არის ამაზე დამოკიდებული კლიენტი. იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ ხო, იმიტომ რომ მხოლოდ ესე რა ქვია, გავთიშავ მას. მხოლოდ ინტერფეისის შესახებ არის ინფორმირებული კლიენტი. ხო, ამის გამო მე ნებისმიერ დროს შემიძლია ავდგედა ეს იმპლემენტაცია, ანუ რეპრეზენტაცია აბსტრაქტულ data type-ის შევცვალო. ანუ თუ დამოკიდებული არა, ხადია ესე ცვლილება, ანუ თელი დამოკიდებულობა, ანუ რატო გვინდა ყოველთვის, რომ რა შეიძლება ნაკლები დამოკიდებულება კონდეს სხვა კლასებს, ხო? ანუ decoupled იყოს ყველაფერი, ხო? რეალურად თელი მიზეზი არის, რომ ცვლილება მერე მარტივია რა, მე თუ დამოკიდებული არა რაღაცაზე, ის როგორც მინდა, ის რაც როგორადაც არ უნდა შეიცვალოს, მე მკიდია. თელი მუღამი ეგ არის. ხო, და შესაბამისად, ნუ აქაც იგივე მომენტია, მე შემიძლია representation-ი როგორადაც მინდა ისე შევცვალო. ახლა მეორე პლუსია, რაც ასე მნიშვნელოვანი პლუსია ინტერფეისებს რაც გააჩნიათ, არის რომ მე შემიძლია ერთი და იგივე, ანუ ინტერფეისი ხო, მაგრამ ერთი და იგივე კოდში, ანუ ერთი და იგივე პროგრამაში მქონდეს რამოდენიმე განსხვავებული რეპრეზენტაცია რა, დაუშვათ, ხო, მაგალითად, მქონდეს სტრინგები, რომელიც არის იმპლემენტირებული ისე რომ სიტყვაზე substring-ი აქვს ორ დროში, ხო? გასაგები ხო, როგორ უნდა იყოს ეს ასე იმპლემენტირებული, რომ substring-ი ორ დროში გაკეთდეს. он разეც ვისაუბრეთ ხო პრინციპში ოფსეტით და დიდი გრძელი მასივით ქარაქტერების გრძელი მასივით სტრინგების იმპლემენტაცია ხო მაშინ პირდაპირ უბრალოდ substring-ი ახალი სტრინგის გაკეთება კი არ იქნება რაღაც ახალი ობიექტის შექმნა არამედ უბრალოდ მიმთითებელს უბრალოდ ხო ну საიდან იწყება სტრინგი ერთსალ int ტიპის სლოტს შეუცვლით მნიშვნელობას და ну ორ დროში მოხდება ამის იმპლემენტაცია ხო ადა თქვათ შენ მინდა ანუ ესეი სად მჭirdება ასეთი იმპლემენტაცია სადაც ხშირად ვიყენებ ამ substring-ს და ასეთი string-ები მჭirdება და აგრეთვე მჭirdება სხვა ტიპის string-ები
სადაც მაგალითად თქვათ ვეძებ, ხო? ან ინდექსოს ვიყენებ ძალიან ხშირად და რადგან ვეძებ, ამიტომ ის სტრინგების იმპლემენტაცია ალბათ ჯობია რომ ესე იგი ბაინარი ტრის სახით კონდეს, რომ ესე იგი ძებნა გამიმარტივდეს, ხო, არა პრინციპში. ხო, არა, რატო არა. ხო, რომ ლოგენ დროში გავაკეთო ძებნა, ხო, ანუ სტრინგში. გასაგებია, ხო? რამე ხო არ მოვიტყვე. შეიძლება ამასე გაკეთება? ხო, ალბათ არ შეიძლება. აი, არა მშულო. მოგეთ, მუღამი არის ის, რომ მე ერთი და იგივე, ანუ ჩვენ მუღამი არის ის, რომ მე ერთი და იგივე ინტერფეისით შემიძლია მქონდეს ორი განსხვავებული სტრინგის რეპრეზენტაცია და ჭირდებოდეს ეს ორივე განსხვავებული სტრინგის რეპრეზენტაცია ერთი და იგივე მაშინ რა ქვია, მეთოდ ერთი და იგივე პროგრამაში. ხო? ანუ ინტერფეისი ამის საშუალებას მაძლევს, რა, მე რაღაც სტრინგის ინტერფეისი მაქვს და იმის უკან რეალურად რა დევს, ანუ შეიძლება ერთი მხრივ იდოს ესე რა ქვია, სტრინგი რომელიც სწრაფად ეძებს და მეორე მხრივ იდოს სტრინგი რომელიც ესე რა ქვია, სწრაფად აკეთებს substrings, ხო? ხო, ანუ ეს ამის საშუალებას ეს ინტერფეისები გვაძლევს. აი, მოდი მაგალითი ვნახოთ. მაგალითი ვნახოთ, ანუ ესე იგი ეს, ნუ გასაგებია, რომ ArrayList კლასი არის კონკრეტული იმპლემენტატორი list interface-ის იმპლემენტატორი ArrayList-ის გარდა არის linked list-ი და კიდე მოკლედ ბევრი სხვა list-იც, ხო? და ანუ ზოგადი ჩანაწერი ასეთია, რა. ხო, ანუ რაღაც list string s-ი არის რაღაც list ტიპის, რაღაც ზოგადი ტიპის და მეორე რაღაც კონკრეტული რეალიზაცია, ანუ კონკრეტული რეალიზაციის ობიექტი იქნება, ხო, რომელიც s სლაიდში იწერება. ახლა პირველი მომენტი რაც უნდა, ხო, პრინციპში იცით, არის რომ list ტიპის ობიექტს ვერ შევქმნი. List ტიპის ობიექტი ასეთი ცნება არ არსებობს. ანუ new list რო გავაკეთო, ანუ ასეთ რაღაცას მოგეთ კომპილატორი მეტყვის, რომ არაძმო. რატომ მეტყვის, რომ არაძმო? ხო, ანუ list-ის უკან არანაირი რეალიზაცია არ დევს და მე იმ ტიპის ცვლადს რო რაღაც მეთოდი გამოვიძახო, იმ მეთოდს მეთოდი მხოლოდ სახელი მაქვს და რეალიზაცია არ მაქვს, შესაძლოა ასე ობიექტი პრინციპულად არ მოგეთ მეთოდის გარდა, ნუ არც ინსტანსლოდები მაქვს, მაგრამ აფერ არ. ხო, ესე იგი ობიექტი პრინციპულად არ არსებობს, ობიექტი მხოლოდ შეიძლება არსებობდეს რაღაც კონკრეტული კლასისა, ხო, რომელიც ამ ლისტის ტიპის ლისტ ტიპის არ. მაგრამ ახლა ეს, ხო, ანუ ეს ჩანაწერი ჩვენ რეალურად გვირღვევს აბსტრაქციის ბარიერს. ანუ არღვევს აბსტრაქციის ბარიერს. ხო? რას ნიშნავს ეს არღვევს აბსტრაქციის ბარიერს? ანუ წარმოიდგინეთ სიტუაცია, რომ ესე გავაკეთე რაღაც მოდული, ნუ ან კლასი არ აქვს, ხო? მოდული, მოკლედ, გავაკეთე მე ამ მოდულის, ესე იგი, ესე რა ქვია, ვაკეთებ ამ მოდულის ენკაფსულაციას, ანუ მოდულის ენკაფსულაციას ვაკეთებ რას ნიშნავს, ხო? ესე იგი, მაქსიმალურად აბსტრაქტირებას უკეთებ ამ მოდულს, ანუ მაქვს რაღაც ინტერფეისი, რომლის საშუალებითაც მე ამ მოდულს ვესაუბრები და ამ მოდულში შიგნით რა ხდება, ეს არ მაინტერესებს. ანუ წინ მაქვს რაღაც ინტერფეისი ამ მოდულის წინ დაწერილი და ანუ ამ ინტერფეისის საშუალებით ამ მოდულს, ან კლასს, ხო, თან მაქვს საუბარი. ხო, ახლა ესე იგი, მხოლოდ ინტერფეისის ცოდნა, მხოლოდ ამ ინტერფეისის სახელის ცოდნა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ მე რეალური ობიექტები შევქნა. გასაგებია, ხო? ანუ რეალურად იმ მოდულიდან რაღაც კონკრეტული კლასის სახელი მინდა, რომ ესე რა ქვია, რაღაც ობიექტი შევქნა, რაც პრინციპში, ესე იგი, ძალიან უხეში არა, მაგრამ არის დარღვევა აბსტრაქციის ბარიერის, რომ ესე იგი, მე იმ მოდულს ჩავიხედე, ნახე, უი, ესე იგი, აი ეს კონკრეტული კლასია, ესე იგი, იმ ინტერფეისის გარდა რა ინტერფეისითაც ამასთან ურთიერთობ. ამ ინტერფეისის გარდა რაღაც დამატებით ინფორმაციაც წამოვიღე რა, რომ ეს რაღაც სხვა, აი ამ შემთხვევაში, ნუ რაღაც ArrayList კლასი არსებობს და იმ ArrayList კლასის ობიექტი უნდა შევქნა. ესე იგი, Java რვამდე ესე იგი, ასეთი, ანუ დიდი, ანუ ეს რაღაც განსაკუთრებული დარღვევა ცხადი არ არის. თუმცა უკეთესია თუ მე მხოლოდ ინტერფეისი მეცოდნება და იმ ინტერფეისის უკან რო, ანუ რა კონკრეტული რეალიზაცია დევს, ანუ ამის აბსტრაქციასაც გავაკეთებ, ანუ ამას ამ ინკაფსულაციასაც, უფრო სწორედ ამასაც დავმალავ რა, ამ ინფორმაციასაც დავმალავ. ხო, ესე იგი, Java ვის შემდეგ მე უკვე შემიძლია ინტერფეისში სტატიკური მეთოდები დავწერო, ხო?
ანუ ინტერფეისი შემიძლია რო სტატიკურ მეთოდ დავწერო. Და ამ სტატიკურ მეთოდის ანუ რეალიზაციაც კონდეს რა, ანუ ესე იგი ინტერფეისი უბრალოდ მეთოდების ჩამონათვალი აღარ არის რა. ჯავარის შემდეგ იქ შეიძლება სტატიკურ მეთოდი ეწეროს და რაღაც რეალიზაცია კონდეს. და პრინციპში ამ სტატიკურ მეთოდ ანუ ბევრნაირად შეიძლება ცხადე გამოიყენოს, მაგრამ ერთ-ერთი კარგი გამოყენება ამ შემთხვევაში თუ მაგალითად ამ ესე რა ქვია list interface ექნებოდა რაღაც სტატიკური მეთოდი get default list ან მაგალითად get რაღაც quick list ან რაღაც get list რომელიცაც აქვს ყველაზე სწრაფი რაღაც დამატება და მოგეთ რა რაღაც მეთოდი მოგეთ get list მეთოდი ჭალებში ხო რომელიცშიც ანუ ესე იგი რომელშიც შეგნით იქნებოდა რეალური array list-ის შექმნა, ხო? რეალური array list ობიექტის შექმნა და იმის დაბრუნება, ხო? და ანუ რეალურად ამის მაგივრად შემეძლო დამეწერა, ესე იგი ეს list რაღაც, ეს ბლაბლა, ეს უდრის, ხო, ანუ list ხო და get list მეთოდი. ხო? გასაგები, ხო? ამ შემთხვევაში ანუ ეს აბსტრაქციის ბარიერი უკვე დარღვეული არაა და მე უბრალოდ ლისტის მიკეთ თუ რაღაცები არსებობს, ამის შესახებ არის. თუმცა ანუ ეს ცხადია რაღაც კონკრეტულ ობიექტს მიბრუნებს მაინც, ხო? ნუ რაღაც კონკრეტულ ტიპს. როგორ? არასტატიკური, ანუ არასტატიკური რო ყოფილიყო, აი, კითხვა რო ყოფილიყო. არასტატიკური რო ყოფილიყო რა? არასტატიკური მეთოდი ინტერფეისში არ არის, ხო? ანუ მეთოდის რეალიზაციას ინტერფეისში ვერ წერ. ანუ არასტატიკური მეთოდების პრინციპულად არ არის. თელი ინტერფეისის მუღამი არის, რომ ინტერფეისში შიგნით პრინციპში მეთოდების განმარტებები არ უნდა ეწეროს. ანუ მსგავსი რაღაცა ასევე არის შესაძლებელი აბსტრაქტ კლასების საშუალებით და მაგაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრ. ანუ ჩვენასაუბრობ ეგ ფაქტიურად აბსტრაქტული კლასის მაგალითი. კაი, ესე კითხვა არის ახლა მასთან დაკავშირებით? თავიდან ვერ გავიგონე. სტატიკური სტატიკური მეთოდიც რო იმპლემენტაცია შეეწეროს, ანუ მე ის მაინც ის კონკრეტული array list-ის სტატიკური მეთოდის გამოძახება მომიწევს და ანუ ესე იგი მთელი მუღამი არის რომ მე აქ ფაქტიურად დავმალე array list კლასის არსებობა, ანუ array list კლასი თუ არსებობს, აღარ აღარავინ აღარ იცის გარდა იმისა, ვინც იმ array list-ის იმპლემენტაცია გააკეთა. ანუ ეს ამ აბსტრაქციის ბარიერის დარღვევაზე, ანუ დიდი არაფერი ის არ არის ეს, მაგრამ ანუ მაინც კარგი პონტია. კაი, ესე იგი რატო ვიყენებთ რა ინტერფეისებს რა? კიდევ ერთხელ რო ამას ჩავურმავდეთ. ესე იგი პირველი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ინტერფეისის გამოყენების მუღამი არის ის, რომ ეს არის ფაქტორად დოკუმენტაცია, ისევე როგორც კომპილატორისთვის, ასევე კლიენტისთვის, რომელიც ნუ ამ რაღაც მეორე კონკრეტულ კლასის რეალიზაციას იღებს. კომპილატორისთვის, იმიტომ რომ მე რო ახალ რაღაც ტიპს ვქნი, რომელიც ამას იმპლემენტირებს, ანუ რაღაც ინტერფეისს იმპლემენტირებს კომპილატორი, აუცილებლად შემოწოს რომ ეგ ყველა მეთოდის იმპლემენტაცია გავაკეთო და ასე შემდეგ და ტიპისთვის, ანუ კლიენტისთვის, იმიტომ რომ ვინც კლიენტი, რომელიც ამას იყენებს, ანუ რაღაც ინტერფეისს, რომელსაც იყენებს, კლიენტი ინტერფეისს ძალსახალ წერია, ანუ ის მეთოდები რას აკეთებენ, როგორ აკეთებენ, ანუ უბრალოდ როგორ აკეთებენ, ეს ინფორმაცია შეიძლება დამალული იყოს, მაგრამ რას აკეთებენ, კაც რა წერია და როგორ უნდა გამოიყენონ ეს ინტერფეისი, ანუ იმ ინტერფეის ფაილში არის კაცრად განსაზღვრული, დოკუმენტირებული. ამიტომ ინტერფეისების ხშირი გამოყენება კარგი პონტია. ხო, ესე იგი გვაძლევს საშუალებას, რომ ეს ტრეიდ-ოფები კონდეს, ხო? ტრეიდ-ოფები რას ნიშნავს? რა, ანუ სხვადასხვა რეალიზაციები მაქვს ინტერფეისების, რა, კონკრეტული რეალიზაციები და ეს რეალიზაცია ასეთი სიტუაციისთვის არის კარგი, ის რეალიზაცია ასეთი სიტუაციისთვის არის კარგი და ასე შემდეგ, ხო? ანუ სხვადასხვა რეალიზაცია სხვადასხვა სიტუაციას უხდება, ხო? ხო. ხო, კი, ანუ ხო, არა, ესე იგი ხო თქვით, ანუ მე შემიძლია მქონდეს ანუ არა ერთი სტატიკური მეთოდი, არამედ რამოდენიმე, ხო? ანუ მომეცი ისეთი ლისტი, რომელიც ესა რა ქვია, სტრაფია და უშუალოდ მომეცი ისეთი ლისტი, რომელიც ანუ რომელშიც სტრაფი დამატება, ასეთი მეთოდი მექნება ერთი, მომეცი მეორე სხვანაირი ლისტი, რომელშიც რაღაც შუაში ინსერტი მაქვს სტრაფი და ნუ ის შემთხვევაში რაღაც ლინკ ლისტს დამებრუნებს, ამ შემთხვევაში დამებრუნებს ანუ ბოლოში დამატება სტრაფი თუ მინდა. მოკლედ, გასაგებია, ხო?
სხვადასხვა ანუ მე user-ის მხრიდან დამანახებს რა როგორი ლისტი მჭირდება, ანუ ეს მეთოდები და არა მე რეალიზაცია იქ არა ლისტია თუ link ლისტია თუ ანუ რა კონკრეტული რეალიზაცია ამას ამის აბსტრაქციას გამკეთებს მაინც. ხო, ესე იგი ინტერფეისებს აქვთ ესე რა ქვია optional მეთოდების ცნება, optional მეთოდების ცნება, ხო, ახლა ეს optional მეთოდები რა არის რა? ანუ არსებობს მეთოდები, აი მაგალითად, ესე რა ქვია, კოლექციას აქვს ასეთი მეთოდები რა, კოლექცია ინტერფეისს აქვს ეს optional მეთოდები, არის ის მეთოდები, რომლებიც მუტაციას უკეთებენ კოლექციას, არის optional. ანუ optional არის ნიშნავს ის, რომ შეგიძლიათ განმარტოთ და შეგიძლიათ პროფესორეთ. შეგიძლიათ რეალიზაცია არ დაუწეროთ ამ მეთოდებს. ამის ამ წუთში ახსნევას დეტალურად ახსნე რას ნიშნავს. ხო? ხო, რა შევობდი? ხო, ესე არსებობს მოკლედ ეს optional მეთოდების ცნება ინტერფეისში და კოლექცია კლას აქვს ძალიან კოლექცია ინტერფეისს მოდი შეაქვს ძალიან კარგი თვისება, რომ ეს კოლექცია ინტერფეისში გარკვეული მეთოდები, მაგალითად add მეთოდი, მოკლედ ის მეთოდები, რომელიც ცვლილებას უკეთებენ კოლექციას, ეს მეთოდები არის ესე რა ქვია, optional. ანუ ეს რას ნიშნავს რა? ანუ ამის გამო მე ფაქტიურად შემიძლია შექმნა ობიექტი, რომელსაც აქვს ეს ის მეთოდები არა აქვს ასე ვთქვათ იმპლემენტირებული. შექმნა ასეთი ობიექტი და შესაბამისად ის იქნება ესე რა ქვია, ისეთი კოლექცია, რომელიც არის immutable, ხო? არ შემიძლია უბრალოდ unmodifiable კოლექცია იქნება, არ შემეძლება შიგნით რაღაცების ცვლილება. ხო, ესე იგი, მსგავსი წინა ლექციაზე ვისაუბრეთ, რომ ასეთ მეთოდი არსებობს, ანუ collection class გააჩნია unmodifiable collection მეთოდი, ხო, collection class ასე unmodifiable collection მეთოდი, რომელსაც გადაეცემა რაღაც კოლექცია და ამ კოლექციას გადააქცევს unmodifiable კოლექციაში, ხო? ანუ გადაცემ ჩვეულებრივ კოლექციას და ეს კოლექციას დაგიბრუნებს ისეთ ობიექტს, რომელიც შეცვლას, ესე იგი, რომელსაც add მეთოდი და insert მეთოდი და ასე შემდეგ არ ექნება ფიზიკურად, მოგეთ იმპლემენტირებული. ხო, ახლა ეს როგორ არის რეალიზაცია? როგორ ახდება ამის რეალიზაცია? ანუ ეს არნიშნავს იმას, რომ მე შემიძლია ინტერფეისში დავწერო მეთოდები და ვთქვა, რომ აი ეს მეთოდები არის, რომლებიც აუცილებლად უნდა იქნას იმპლემენტირებული და აგერ არის optional მეთოდები, რომლის იმპლემენტაცია შეიძლება დაწერო და შეიძლება არ დაწერო. აი ასეთი თვისება Java-ს ფიზიკურად არ აქვს. გასაგებია, ხო? ანუ ინტერფეისში რა მეთოდები წერია, ყველას რეალიზაცია თქვენ აუცილებლად უნდა დაწეროთ, მაგრამ ხო, ანუ პრინციპული მიდგომა არის ეს რა, პრინციპულად თქვენ შეგიძლიათ გქონდეთ, ანუ იქ ინტერფეისს როცა ქმნით, შეგიძლიათ დაუწეროთ რაღაც ინტერფეისს, რომ აი ეს მეთოდები იყოს optional. ეს რას ნიშნავს რა? ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ამ მეთოდების რეალიზაცია რაღაც კონკრეტულ კლასს როცა გაკეთებთ, ეს რეალიზაცია მაინც უნდა გქონდეთ, თუმცა შეიძლება ამ რეალიზაციამ ამოაგდოს unsupported operation exception. ანუ ამოაგდოს exception-ი, რომელიც ამბობს, რომ აი ეს მეთოდი, ანუ ეს მეთოდი რეალურად არსებობს, ანუ რეალურად მეთოდი არსებობს, მაგრამ თუ ვინმე ეს მეთოდი გამოიძახა, ამ დროს ამოვარდეს exception-ი, რომ არა ძმაო, ეს მეთოდი არ უნდა გამოძახებინათ ამ ობიექტის ამ ტიპისთვის. გასაგებია, ხო? ანუ ასეთი მიდგომა შეგიძლიათ თქვენ გამოიყენოთ. ხო, ესე იგი, რა აზრი აქვს ამას? ხო, ესე იგი, მაგისტვის რო თქვათ რა აზრი აქვს ამას? კაი, მაშინ უნდა ვისაუბროთ რა იყო ალტერნატივა, რა? ალტერნატივა როგორ შეიძლება და გაკეთებულიყო. და ანუ მე გავიაზრებ რა აზრი აქვს. ესე ალტერნატივა არის შემდეგი. ანუ მე მაქვს ინტერფეისი, ესე ვთქვი, კოლექციების კლასი, ხო? ბოდიში, იერარქია. კოლექცია ინტერფეისი, მაგრამ კოლექციების იერარქია და ახლა ან კოლექციებს ვიცი რომ ანუ რაღაც მეთოდები აქვს, ინსერტი აქვს, ბოდიში, ედი აქვს, ის აქვს რა ქვია, საიზ მეთოდი აქვს, ხო, რომელიც ზომას მიბრუნებს, იტერატორ მეთოდი აქვს, რომელიც მიბრუნებს, რომელიც საშუალებას შემიძლია ნებისმიერ კოლექციას გადავუკეთო. ანუ ეს სამი მეთოდი აქვს დაუშვათ კოლექციას. ხო? ახლა წარმოიდგინოთ ასეთი სიტუაცია, რომ ესე იგი, მე მინდა გქონდეს კოლექციები, რომლებიც არის ისეთი, რომლებიც შეცვლა შემიძლია, მინდა მქონდეს ისეთი კოლექციები, რომლებიც შეცვლას არ შემიძლია. ხო, ანუ ორი განსხვავებული კოლექციების ტიპი. ესე იგი, აი ეს optional მეთოდების ცნება რო არის, ანუ იქ
კოლექციაში, ანუ ეს რო არ ქონდეს. ხო, ან ასეთი ცნება, ანუ როგორც ახლა არ იმპლემენტირებული. მოგვიწევდა რა, ქონოდა ცალკე ინტერფეისი, რომელსაც ერქმეოდა დავუშვათ modifiable collections, ქონოდა ცალკე ინტერფეისი, რომელიც ექნებოდა unmodifiable collections. ხო, და ნუ ინტერფეისებს, ნუ რაღაც იმპლემენტაციებს, ნუ ცალ-ცალკე დაუწერდით. და ასევე დამჭირდებოდა მე იტერატორი, იმიტომ რომ unmodifiable collection-ის იტერატორი უნდა იყოს ისეთი, რომელსაც იქ remove და add მეთოდები არა აქვს, ხო? იტერატორს. ხოლო modifiable-ს უნდა ყოფილიყო ისეთი როგორც. მოკლედ, თენ მუღამი არის ის, რომ კოლექცია სტრუქტურის, კოლექციების სტრუქტურების ესე რა ქვია, complexity იზრდებოდა, ანუ ბევრი რაღაც სხვადასხვა ტიპის კოლექცია, ასეთი კოლექცია, რომელშიც მაგალითად მარტო add შემიძლია და წაშლა არ შემიძლია, დაუშვათ ასეთი კოლექცია. ისეთი კოლექცია, რომელშიც წაშლა შემიძლია, ანუ ბევრი სხვადასხვა ტიპის კოლექცია შეიძლება არსებობდეს და ფაქტიურად, ესე რა ქვია, თითოეული კოლექციისთვის, განსხვავებული ტიპის კოლექციისთვის, ცალკე ესე რა ქვია, ცალკე ინტერფეისის გაკეთება მომიწევდა, ცალკე სტრუქტურების შექმნა მომიწევდა და მოკლედ complexity ამ ყველაფრის გამირთულდებოდა. ახლა ამ შემთხვევაში როგორ ერთი ცალი კოლექცია მაქვს და ზოგიერთ მეთოდს უწერე რომ ამათი არ შეიძლება არსებობდეს რეალიზაცია, რომელიც აი ამ მეთოდებს ყვირის და პრინციპში ასეც არის რეალიზებული ყველაფერი. ეს ეგებია? ანუ იმ მეთოდებს უბრალოდ, ანუ ეს არის უბრალოდ trade-off, კომპილაციის დროს არ ყვირის. ხო, კომპილაციის დროს არ ყვირის. Runtime-ში ყვირის. ხო, არა, optional მეთოდებს თუ არ გჭირდებათ, ხო, არ შეიძლება რომ არ დაწერო, იმიტომ რომ Java მაგის საშუალებას არ მოგცემს, უნდა დაწერო მაინც, თუმცა რეალიზაცია შეიძლება დაწერო, ეს optional მეთოდი აგდებს რაღაც runtime exceptions, რომელიც ან როგორც გამოიძახებ, ეგრევე მოხდება რაღაც შეცდო. ესე ამისათვის რომ ეს optional მეთოდები ყოველ რეალიზაციაზე ეს ცალკე runtime exception-ების დაწერა არ მოგიწიოთ, შეგიძლიათ გააკეთოთ ასეთ რაღაცა. არსებობს ეგ Java 8-დან default მეთოდის ცნება. Default მეთოდის ცნება არსებობს და შეგიძლიათ default მეთოდი მიუწეროთ, ან იმაში რა ქვია, ინტერფეისში დაწეროთ ეს default მეთოდი, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ეს მეთოდი განსაზღვრული არ არის ქვევით სადმე. ხო, მაშინ აი ეს გამოიყენოს, რაც აქ წერი. ასე გებია? და როგორ წესი ამას იყენებენ ხოლმე? აი ზუსტად ამ შემთხვევაში optional მეთოდებისთვის და ეს optional მეთოდები აგდებენ ხოლმე runtime exception-ებს, ანუ უკვე იერარქიის თავში, რომ ანუ ყველგან, ასე ვთქვათ, 10 კლასი თუ მაქვს მე, სადაც 10 optional მეთოდია თითოში, ანუ 100 ცალი ეს runtime exception-ის ამოგდება, რო არ და მომიწიოს დაწერა თითოეულ კლასში ცალკე და ერთ მშობელ რა უფრო სწორედ, ინტერფეისში, ზედა ინტერფეისში შემიძლია დავწერო ეს default მეთოდი და ნუ ქვევით კლასებში აღარაფერი აღარ დავწერო. ასე გები, ხო, ეს Java 8-დან არის შესაძლებელი. ხო, აბა რა არის გასაგები? ანუ ინტერფეისი რომ ვქო 10 ცალი ინტერფეისი და მან არის optional მეთოდები. 10 ცალი ინტერფეისი არის, 1 ცალი ინტერფეისი ქო. ხო, კაი, თქვა 10 ცალი ინტერფეისი, კაი, მერე. ხო, წეღან რა თქვი იმას გამომეორებ. ესე იგი, და წარმოიდგინეთ ასეთი შემთხვევა, მაქვს 1 ცალი ინტერფეისი და ამ ინტერფეისში არის 10 ცალი optional მეთოდი. ხო, რომელიც რაღაც რეალიზაციებმა შეიძლება გადატვირთონ, შეიძლება არ გადატვირთონ. ხო, ესე იგი, ახლა ეს 10 ცალი optional მეთოდი რომ აქვს, წარმოგიდგენთ რომ აქვს 10 ცალი კონკრეტული რეალიზაცია, 10 ცალი კლასი, რომელიც თითოეული ამ ესე რა ქვია, ინტერფეისს იმპლემენტირებს, ხო? ეს თითოეული ეს 10 ცალი კლასი, ხო, დაუშვათ ისეთია, რომელიც იმ 10 ცალ optional მეთოდს, რომელიც ინტერფეისშია, არც ერთს არ უნდა მათი იმპლემენტაცია. ხო, ანუ მაშინ მომიწევს რისი დაწერა რა? ან თითოეულ ამ 10 ცალ ინტერფეისში 10 ცალი ისეთი მეთოდის დაწერა მომიწევს, ჯამში 100 ცალი მეთოდის დაწერა, რომელშიც წერია უბრალოდ რაღაც მეთოდის სახელი და მე რაღაც throw, ესე რა ქვია, unsupported operational exception. Всё. მეტი არაფერი. ანუ 100 ჯერ ეს უნდა დავწერო. ან მაშინ როდესაც default მეთოდი თუ მაქვს ინტერფეისში დაწერილი, ხო, ანუ იმ 10 ცალი default მეთოდი შეიძლება ჩამოვწერო იმ optional მეთოდებისთვის, რომელიც ინტერფეისში წერია. და ამ იმ კლასებში, რომელიც ამ ინტერფეისს ავწობს, ასე ვთქვათ, უბრალოდ იმპლემენტაციას უკეთებს, არც ერთში არაფერს დაწერა აღარ მომიწევს დამატებით. ასე გებია? ანუ თელი უღამ ეგ არის. ანუ არაფერი ახლა ისეთი განსაკუთრებული აქ არა. ანუ ამ default მეთოდს წერთ ინტერფეისში. ინტერფეისში წერთ მეთოდს და ესე იგი, როგორ წერთ რა, default keyword-ს უწერთ წინ, რა default
რაღაც void bla მაგალითად. მე რა გახსნემ შეიძლება დახურო შეიძლება და შეგნით ნუ რაც მინდა ის. როგორ? კლიენტი ხედავს კი, როგორ ვერ ხედავს? კლიენტი ხედავს, თელ მოგავს ეგარ, კლიენტი ხედავს. თავიდან? ცხადია. ცხადია, ანუ ეს ხო, ანუ ესე იგი ეს default მეთოდი ყველასთვის მუშაობს, ყველასთვის მუშაობს. ყველაფრი, ყველა რაც გინდა ის შეგიძლია დაწერო ცხადია. ანუ მათ შორის შეგიძლია კონდეს ნუ რაღაც დამატებითი optional მეთოდები, ბოდიში default მეთოდები, რომელიც ნუ რეალურად ესე იგი default მეთოდების გამოყენება არის convenient მეთოდები, რომელიც შობელ კლასში, შობელ ინტერფეისში, ანუ უბრალოდ შეგვიძლია რომ კონდეს. ამისთვის იყენებს. როგორ? Optionals არც არ ვაწერთ. Optionals ვაწერთ, ანუ ესე იგი optionals ვაწერთ, ხო, ესე იგი optional keyword-ი არ არის. Optional-ი არის უბრალოდ კომენტარში აწერო, აი ეს მეთოდი არ optional, რომ მე ვინც ამას იმპლემენტაციას გავუკეთებს, ის მიხვდეს, რომ აი ასეთი, ანუ ეს არის კონტრაქტის ნაწილი და არა Java-ს ნაწილი. Optional-ობა. რაც ნუ სხვა ენებში სხვანაირად არის რა. სხვა ენებში ენების ნაწილია ხოლმე optional-ობა. Java-სთან არ არის. კაი, ისა რა ქვია? ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თვისება, რაც ინტერფეისებს აქვთ, ის რომ ერთი და იგივე კლასმა შეიძლება ბევრი ინტერფეისი დააიმპლემენტიროს. მაგალითი ამისი არის სიტყვაზე ვიჯიტი, რომელიც არის ამავე დროს რაღაც ლისტი რა. ხო, ანუ ესე იგი წარმოიდგინეთ სიტყვაზე Android-ზე რაღაც ვიჯიტი გაქვს, რომელიც ნუ რა დავუშვათ აჩვენებს მას, რა ქვია, აჩვენებს რას? თქვათ კურსის ცვლილებებს რა. ანუ რაღაც ლისტი არის, სადაც ანუ ესე წერია რაღაც დოლარიდან ლარში მიდან, მაშამიდან, ანუ რაღაც ლისტი აქვს. ხო, ანუ ეს კარგია, ხო, თუ ესე იგი ორი ცალი ინტერფეისი გექნება, ერთი ვიჯეტის ინტერფეისი და რო ესე იგი იმ კლას, რომელიც ამ რეალიზაციას აკეთებს, აქვს ვიჯეტის ფუნქციონალი და აქვს ასევე ლისტის ფუნქციონალი, იმიტომ რომ თან ამავე დროს ლისტია. ნუ აღა ეს პრინციპში ცუდი მაგალითია, იმიტომ რომ ძამ მოგეთ, მაგრამ ნუ დაახლოებით გასაგები, ხო, ანუ რამოდენიმე ინტერფეისი როგორ შეგვიძლია, რატო შეგვიძლია გქონდეს. ხო, ინტერფეისი, ხო, კარგი, ის არის კითხვა. ასე იგი, ინტერფეისი რეალურად, ბევრი ინტერფეისი როდესაც მაქვს, დერ ინტერფეისის მოღამი არის რა, რომ შემიძლია ერთ ობიექტს ბევრნაირად შევხედო. შემიძლია შევხედო ამ ობიექტს როგორც ლისტი, ხო, ანუ თუ მინდა და ლისტებში გავიყვანო და რაღაცები ჩავამატო და ამატო და რაღაცები ვქნა და შემიძლია ამ ობიექტს შევხედო როგორც ვიჯეტი და ვიჯეტებში გავიყვანო და გამოვაჩინო თუ რაღაც მინდა ის ვქნა. გასაგები ხო? ანუ ერთ ობიექტს შემიძლია ბევრნაირად შევხედო ხოლმე. ანუ ამისთვის გამოიყენება ბევრი ინტერფეისი. ბევრი რამოდენიმე ინტერფეისი. ხო, და ხო, ცხადია ასევე მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ესე იგი მე შემიძლია მე თუ ინტერფეისი მაქვს, ხო? და იმის იმპლემენტაციას ვიყენებ. მე შემიძლია რამოდენიმე იმპლემენტაცია მქონდეს, ანუ trustworthy იმპლემენტაციები და ნაკლებად trustworthy იმპლემენტაციები, რომლებიც ნუ რას ნიშნავს? რა, დავუშვათ პირველი მიახლოებით შემიძლია რაღაც დებილი რეალიზაცია დავწერო აბსოლუტურად ამ ინტერფეისის, ან stub კლასი მქონდეს საერთოდ, ხო, რომელიც სისულელეს, ანუ სისულელეს არაკეთებს, დავუშვათ რაღაცეებზე, რაღაც მაგალითად მიმატებას აკეთებს, მაგრამ ნუ რაღაც პატარა რიცხვების 2-დან, ანუ აი ერთიდან 10-მდე რიცხვების სიტყვაზე ვამბობ რა. და მეორე ვიფიქრო როგორ შემიძლია რაღაც 100 სიგრძის რიცხვების მიმატება, 100 ციფრა რიცხვების მიმატებას რეალიზაციას დავწერო. ხო, ანუ მსგავსი რაღაცების საშუალებას მაძლევს ინტერფეისები, რომ ანუ მეორე ერთ რეალიზაციას მეორე რეალიზაციით შევცვლი და ნუ მეტი არაფერი არ შემეცვლება კლასში. გასაგებია? კითხვები არის იმასთან დაკავშირებით, ინტერფეისებთან დაკავშირებით? არა. ინტერფეისებს ხვალთ. კაი. მაშინ გადავიდეთ აბსტრაქტულ კლასებზე, რომლებიც პრინციპში, ხო, ახლა რაღაც იძგვანან ინტერფეისებს, რაღაც იძგვანან კლასებს და რა თქვინდა და რა არის ზოგადად. ესე იგი, პრინციპში თქვენ იერარქიას თუ შეხედავთ, ხო? Java იერარქიას თუ შეხედავთ, ან ნებისმიერ კლასის იერარქიას თუ შეხედავთ, რაც უფრო იერარქიაში მაღლა ავდივართ, ან მშობელ კლასებისგან ავდივართ, მით უფრო ზოგადი კლასებია, ხო? მშობელ კლასები არის უფრო ზოგადი და ზოგადი და რაღაც გაგებით უფრო აბსტრაქტული. უფრო აბსტრაქტული გაგებით, რომ ამ კლასებს რაღაც ისეთი თვისებები აქვს,
ანუ შობელ კლასებს, რაღაც ისეთ თვისებები აქვს, რომლის რეალიზაციაც პრინციპში შეიძლება არ იცოდნენ. ახლა რას ნიშნავს ეს ყველაფერი? მოდი მაგალითი განვიხილოთ რა. მაგალითი განვიხილოთ. ესე იგი, მე შემიძლია მყავდეს ესე იგი, მოდი სანამ მაგალითი განვიხილოთ, აბსტრაქტულ კლასზე გეტყვით, რა არის აბსტრაქტული კლასი? ესე იგი, აბსტრაქტული კლასი არის კლასი, რომელსაც გააჩნია შეიძლება გააჩნიოს ჩვეულებრივი მეთოდები, შეიძლება გააჩნიოს ინსტანცი სვლადები და ასე შემდეგ, მაგრამ რომელსაც გააჩნია ერთი მაინც აბსტრაქტული მეთოდი. აბსტრაქტული მეთოდი არის მეთოდი, რომელიც რეალიზაციაც, ესე იგი, არის ეს მეთოდი, რომელსაც რეალიზაცია არ აქვს. გასაგებია? ხო, ესე იგი, კიდევ ერთხელ გამემეორე. ესე იგი, აბსტრაქტული კლასი არის ეს კლასი, რომელსაც ერთი მაინც აბსტრაქტული მეთოდი გააჩნია. ეს ერთი და მე აბსტრაქტული მეთოდი არის ეს მეთოდი, რომელსაც რეალიზაცია არ აქვს. ანუ ფაქტიურად რაღაც გაგებით შეიძლება ვთქვათ, რომ ინტერფეისები არის აბსტრაქტული კლასი, არ არის მოკლედ. იმ გაგებით, რომ ინტერფეისი ყველა მეთოდი შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ არის აბსტრაქტული. მაგრამ ანუ ცოდი ტერმინოლოგია ახლა ეს, მაგრამ რომ ნუ დაახლოებით გაიგო. გასაგები ხო? ესე იგი, აბსტრაქტული კლასი არის ესეთი კლასი, სადაც რაღაც მეთოდების რეალიზაციები წერია. რაღაც ინსტანცლადები არის, ხო, ანუ რაღაც state-ი გააჩნია ამ აბსტრაქტულ კლასს და ოღონდ არის რაღაც მეთოდები, რომლის რეალიზაციაც არ უწერია. და რომლის რეალიზაციაც მერე შეიძლება ეწეროს ამ აბსტრაქტული კლასის შვილობილ კლასებს. გასაგები ხო, ანუ ის აბსტრაქტული მეთოდები კონდეს გადატვირთული. ესე ახლა abstract keyword-ი არის, keyword-ი არის Java-ში, ანუ abstract შემიძლია დავწერო მეთოდს წინ და მერე იმ მეთოდის რეალიზაცია შემიძლია აღარ დავწერო, შესაბამისად კლასიც გახდება ამ შემთხვევაში აბსტრაქტული, ანუ კლასსაც უნდა დავწერო abstract keyword-ი წინ და მერე ამ კლასის გამოყენება თუ მინდა შემიძლია გამოყენო მხოლოდ ამ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ სადღაც რომელიღაც სხვა კლასი ამ კლასს გადატვირთავს, ანუ შვილობილი კლასი მექნება აბსტრაქტული კლასის და იმ აბსტრაქტულ მეთოდის რეალიზაციას იმ შვილობილ კლასში დავწერო. ისმენ. სტატიკურ მეთოდებზე ვისაუბრებთ. კიდე რა იყო? ხო, ესე იგი, შეუძლია იგივე საქმის გაკეთება, რაც ინტერფეისი აკეთებს. ანუ შეიძლება ყველა მეთოდი მქონდეს პრინციპში აბსტრაქტული მეთოდი და მაშინ აბსტრაქტული კლასი და ინტერფეისი ერთი ჩორტია. ერთი ოხერია და რათ მინდა ორივე, რატო უნდა მქონდეს ორი? რა? ორი იმპლემენტაცია, ორი ინტერფეისი შეუძლია. სწორია, ანუ ინტერფეი. ხო, რათ გვინდა, რატო არის ორივე? ესე იგი, პასუხი სწორი. ითქვა პრინციპში მუღამი რა არის? აბსტრაქტული კლასის არ შეიძლება რომ შობელ ორი შობელ აბსტრაქტულ კლასს ხოდეს შობელ შობლად. ხო, ანუ მხოლოდ ერთი კლასი შემიძლია იყოს შობელი, ნებისმიერ კლასს შეიძლება ქონდეს ერთადერთი შობელი კლასი და ის ერთადერთი კლასი შეიძლება იყოს აბსტრაქტული, შეიძლება არ იყოს აბსტრაქტული. ხო? მაშინ როდესაც ინტერფეისები, ნუ შემიძლია მრავალ ინტერფეისის იმპლემენტატორი ვიყო. ხო? ანუ ეს არის ძირეული განსხვავება. ასევე, ხო, ნუ ასევე ძირეული განსხვავებას კიდევ. ხო, მოკლედ, კარგი მაგალითია აბსტრაქტული ეს რა ქვია, კლასის კარგი მაგალითია ჩიტი რა. ანუ ჩიტი რა არის? ანუ ჩიტი, კონკრეტული ჩიტი არ არსებობს, ხო? ანუ არსებობს ან ბეღურა, ან მერცხალი, მაგრამ ანუ new ჩიტი რო თქვა? ხო, ანუ ობიექტი ჩიტი, აღარ რომელი არის ჩიტი? ხო, რომელი ობიექტი უნდა შეიქმნას? ხო, ანუ იმ ჩიტ კლას სავარაუდოდ გააჩნია, ესა რა ქვია, ფრენა იცის, ხო, რაღაც აკენკვა თუ ასე შემდეგ, რაღაცები იცის რა, იმ ჩიტ კლასში რაღაცები რეალიზებული არის. მაგრამ ამავე დროს რაღაცები რეალიზებული არ არის რა, რაღაცები არის მაგალითად არ არის რეალიზებული, მაგრამ არ ვიცი რა. ნუ რაღაცები არ არის რეალიზებული. ხო და მე კონკრეტული ამ ჩიტ, ეს ჩიტი რაღაც აბსტრაქტული ტერმინია, ხო, ანუ აბსტრაქტული რაღაცნება, ხო, რომელიც ბევრ სხვადასხვა კონკრეტულ ჩიტს მოიცავს, ხო, მოიცავს რაღაც თუთიყურში, რა, ბეღურა, იქ მერცხალი და ასე შემდეგ. და მე თვითუყურში ბეღურა მერცხალი შეგვიძლია ჩავწარმოო როგორც რაღაც კონკრეტული რეალიზაციები ამ ჩიტ აბსტრაქტული კლასის, ხო? კაი, მოდი, ძალიან კარგი კითხვა. აბსტრაქტული კლასსა და დეფოლტ მეთოდ შორის რა განსხვავებაა? ანუ ესე იგი, ხო, ანუ ესე იგი, გავიხსენოთ, ესე იგი დეფოლტ მეთოდი არის, მე მაქვს ინტერფეისი, ინტერფეისებში რაღაც დეფოლტ მეთოდები შეიძლება მქონდეს. ანუ ინტერფეისებში შეიძლება, ესე იგი, მქონდეს ისეთი მეთოდები, რომლებსაც რაღაც რეალიზაციები არის. აბსტრაქტული კლასიც არის ასეთი, ასე აბსტრაქტულ კლასში შეიძლება მეთოდები მქონდეს, რომლებსაც რეალიზაცია მაქვს და ისეთი მეთოდებიც მქონდეს, რომლებსაც რეალიზაცია არ მაქვს.
ხო და მაშინ ბოლო-ბოლო რა განსხვავება ინტერფეისებსა და აბსტრაქტულ კლასებს შორის? ანუ შეიძლება რაღაცა. ანუ რატო არის? ანუ აბსტრაქტული კლასი რაღაში მჭirdება რა? ინტერფეისებს გამოვიყენებ სულ. ანუ რაღაც მეთოდი შეიძლება იყოს, რაც მინდა რომ მუშაობდეს. ხო, ანუ რაღაც მეთოდი შეიძლება იყოს, რომელიც მინდა რომ მუშაობდეს, შეიძლება ეს მეთოდი ჩავწერო ინტერფეისში, დეფოლტ მეთოდად. რეალიზაცია. Ну, Java რვიდა. არა. ესე იგი, ანუ პირველი განსხვავება პრინციპში თქვით ხომ აი აბსტრაქტ კლასსა და ინტერფეისებს შორის არის, რომ იერარქიაში, ანუ აბსტრაქტ კლასი როგორც კლასი, ისე შეგვიძლია განიხილოთ და ჩვეულებრივად მუშაობს, ჩვეულებრივად იერარქიაში არის სტანდარტული იერარქიაში, რომ Java იერარქიაში, ხო, ანუ ერთი წარმშობელი შეიძლება ყავდეს ყველა კლასს, ანუ ესეც მაგრიგებში გადის, ანუ ესე იგი ინტერფეისი შეიძლება მრავალი ვიმპლემენტირებდე. ხო, მაგრამ მეორე ძირეული განსხვავება ამ აბსტრაქტ კლასსა და ინტერფეისებს შორის არის ის, რომ ინტერფეისებში პრინციპულად შეუძლებელია სტეიტის ქონა, ანუ სტეიტი არა აქვს ინტერფეისში, ან ინფორმაციას ვერ ინახავს ინტერფეისი, მაშინ როდესაც აბსტრაქტულ კლასს ინტერფეისი ინფორმაციის შენახვა, ანუ შეიძლება რაღაც ინსტანს ვლადები ქონდეს. გასაგები ხო? სტეიტი შეიძლება ქონდეს შენახული და უბრალოდ აბსტრაქტული კლასი მოღამი არის, რომ ესე იგი ჩვეულებრივი კლასია რაღაც ინფორმაციას ინახავს, რაღაც მეთოდები აქვს, უბრალოდ რაღაც მეთოდების რეალიზაცია არის ის და ამ მეთოდების რეალიზაციას ანდობს მის შვილობილ კლასებს. გასაგები ხო? ეს არის აბსტრაქტ კლასის გამოყენება. კონსტრუქტორიც აქვს, კონსტრუქტორიც აქვს აბსტრაქტ კლასს ხალია. ინტერფეის კონსტრუქტორი არ აქვს. ნუ ინტერფეის კონსტრუქტორი არ აქვს. აბსტრაქტ კლასის ობიექტს ვერ ქვნით, ასე მოდი მაგაზე ცოტა ხანში მაგალითს გაჩვენებთ და ნახავთ. ინტერფეისში სვლადები ვერა, ინტერფეისში კონსტანტები მარტო. მოდი პოლიმორფიზმზე ვისაუბროთ ორი სიტყვით და ესე ამ ესე კითხვები რაც გაქვთ ცოტა მოგვიანებით დრო თუ დაგვრჩება, დრო შეიძლება დავხშ. კაი, ესე პოლიმორფიზმი რა არის და ესე როგორ შეგვიძლია მარფერი ესეთი განსაკუთრებული არ არის? და ესა რა ქვია, რა როგორ შეიძლება გამოვიყენოთ. მოკლედ ესე იგი, წარმოვიდგინოთ ასეთი მაგალითი რა, მაქვს მუდებლ ინტერფეისი, რომელსაც აქვს get mood მეთოდი, რომელიც მიბრუნებს ნუ ვიღაცის mood როგორ ხასიათი თუ ბუნ განწყობას მიბრუნებს განწყობას. ესე იგი, ეს მუდებლ ინტერფეისი შეიძლება კონდეს სხვადასხვა კლასებს, შეიძლება კონდეს დაუშვათ სტუდენტ კლასს, ხო, შეიძლება კონდეს პროფესორს. ხო, ანუ შეიძლება, მაგრამ მერხს დაუშვათ mood ინტერფეისი არ აქვს. ხო, ანუ მერხს ვერ ექნება mood ინტერფეისი. მაგრამ ესე იგი სხვადასხვა, შეიძლება ძაღლს კონდეს, ხო? mood როგორ სა, ხო? ან კატას კონდეს. ანუ სხვადასხვა კლასს ეს მუდებლ ინტერფეისი გააჩნია. მაგრამ თან ამავე დროს ისეთ კლასებს გააჩნია ეს მუდებლ ინტერფეისი, რომლებიც ერთმანეთთან არანაირ ნათესაურ კავშირში არ არის, მაგალითად, ესა რა ქვია, პროფესორი და ძაღლი არანაირ ნათესაურ კავშირში ერთმანეთთან არ არის. ხო? იმედია იცით ეს. და ესა რა ქვია? ხო, და ახლა რა პოლიმორფიზმის მოღამი რა არის? ესე იგი, მე შემიძლია ხო, ნუ კაი, ესე სამ პოლიმორფიზმად თქვა, ესე იგი, მე შემიძლია ესე იგი რაღაც ასეთი ჩანაწერი მქონდეს, ხო? ანუ ესე იგი ინტერფეისით განსაზღვრო, ანუ ესე ინტერფეისი შეიძლება იყოს runtime type-ი, ხო? runtime ტიპი შეიძლება იყოს ინტერფეისის სახელი. და რეალური ცხადია, რეალური ობიექტი, ნუ რაღაც უნდა იყოს, ხო? ანუ რაღაც რეალური კლასი. ანუ შემიძლია runtime type კონდეს ამ სტუდენტ ობიექტს კონდეს m-ი, ხო, ესა რა ქვია, მუდებლ, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ სტუდენტზე, ამ m ობიექტზე get mood მეთოდს თუ გამოვიძახებთ, ყველაფერი ხო შეიძლება იმუშავებს, ხო? იმიტომ რომ get mood მეთოდი აქვს სტუდენტ ობიექტს რეალურად, იმიტომ რომ იმპლემენტირებდა მუდებლ ინტერფეისს, ეს ერთი და მეორე runtime-ში კომპილატორი ამაზე არ გაახურებს, იმიტომ რომ ტიპი ემთხვევა. მაგრამ getStress მეთოდი რო გამოვიძახო ამ m-ზე. ეს ამოგდებს შეცდომას, ეს ამოგდებს კომპილაციის შეცდომას, მიუხედავად იმისა, რომ ამ m ობიექტში შეგვიძლია რომ ჩავიხედოთ getStress მეთოდი ამ ობიექტს რეალურად გააჩნია, კომპილატორმა არ იცის, რომ ეს ასია, იმიტომ რომ კომპილატორისთვის ეს ობიექტი არის მუდებლს უყურებს როგორც მუდებლს და ესე იგი გონია, რომ ამ მეთოდს ამ ობიექტს გააჩნია მხოლოდ ის მეთოდები, რომელიც ამ ინტერფეისში აღწერილი. და შემდეგ აი ეს კომპილაციის შეცდომას ამოგდეს. ხო? ახლა წარმოვიდგინოთ ასეთი მაგალითი, რომ ესე იგი მუდებლს, ესე რა ქვია, არაი მაქვს, მასივი მაქვს მუდებლ ტიპების
და ესე იგი ზოგი ესე იგი კატაც არის ძაღლც არის იქ პროფესორი ყველაფერი ყველაფერი არ მოგოთ ამ მასივში ჩაყრილი სხვადასხვა მოდებულ ობიექტები და ხა თელ მოყამ რა არის ამ მასივს რო გადაუყვე და თითოეულის get mood მეთოდი რო გამოვიძახო თითოეულის get mood მეთოდი რო გამოვიძახო რეალურად რა მოხდება თითოეულის მეთოდი გამოიძახება შესაბამისი კლასის ეს მეთოდი get mood მეთოდი გამოიძახება შესაბამისი კლასის მიმართ მაგალითად ანუ რას ნიშნავს ეს თუ ამ მოდებულ პირველი ელემენტი იყო რაღაც კატა მაშინ კატა კლასის მოდებულ მეთოდი გამოიძახება მეორე პირველად მეორე თუ იყო ეს რა ქვია ძაღლი მე გამოიძახება ძაღლ კლასის მოდებულ get mood მეთოდი და ასე შემდეგ გასაგებია ანუ ესე იგი ეს რატო ხდება ეს ხდება იმიტომ რომ თითოეულ ობიექტმა რეალურად იცის თავისი კლასის შესახებ და თავის კლას მიუხედავად იმისა ინტერფეისი რა ინტერფეისით ვიძახებთ მეთოდებს ამ ობიექტის მიმართ მიუხედავად ამისა მაინც იმ კლასის თავის კლასში იწყებს ასე თქვა ძებნას ამ მეთოდის სახელისა ანუ get put methods კატა კლასი დაიწყებს კატა კლასში ძებნას და მიაგნებს რაღაც სტუდენტ კლასი დაიწყებს სტუდენტ ობიექტი დაიწყებს სტუდენტ კლასში ძებნას და მიაგნებს სტუდენტ კლასში ესე იგი ამ თვისებას რომ ესე იგი მე შემიძლია სხვადასხვა ტიპის ობიექტებს აბსოლუტურად განსხვავებულ ტიპის ობიექტებს შევხედო როგორც მოდებულ ინტერფეისს ყველას და თითოეულის mood get mood methods რო გამოვიძახებ სხვადასხვა კლასის რეალურად get mood მეთოდები გამოიძახება ამ თვისებას ხვია პოლიმორფიზმი გასაგებია ანუ ამ თვისებას აი ეს არის პოლიმორფიზმის თვისება ანუ არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ არის პოლიმორფიზმის თელი ანუ ესე იგი რეალიზაცია პოლიმორფიზმის არის ის ანუ აი იქიდან გამოდის ეს პოლიმორფიზმი რომ ყველა კლასმა იცის თავისი ობიექტის შესახ. ბოდიში, პირიქით, ყველა ობიექტმა იცის თავისი კლასის შესახ. შეიძლება ისეთ მასივში უფრო სადაც წევრები სხვადასხვა ობიექტები იქნება? ხო, შემიძლია ისეთი მასივი შექმნა, სადაც წევრები რეალურად სხვადასხვა ობიექტები იქნება, კი. მაგრამ ინტერფეისი იქნება გაერთება. ხო. კაი, ესე იგი, პოლიმორფიზმზე დღეს სემინარზე დეტალურად ისაუბრებთ. ხო, ბარემ აქ ვიტყვი, რომ ესე იგი, ხშირად არის კოდიში, ხშირად შევხედრია ხოლმე კოდი სადაც წერია ასეთი რაღაცა. თუ ესე რა ქვია, ეს ობიექტი განმომეცა, ხო, რაღაც დაუშვათ ობიექტი განმომეცა, რომელიც არის რაღაც შობელი ტიპის, რომელიც რეალიზაცია შეიძლება იყოს ბევრი სხვადასხვა, მაგალითად, შეიძლება იყოს ან link, ესე რა ქვია, დაუშვათ list ტიპის ობიექტი განმომეცა მეთოდს და მეთოდში წერია ასეთი, ესე რა ქვია, კოდი რა. თუ ეს list, ეს ობიექტი რაც განმომეცა, არის array listი. ამის შემოწმება შემიძლია გავაკეთო instance of მეთოდის საშუალებით, ins tan of მეთოდი instance of keyword-ი არსებობს მოკლედ ჯავაში რომელიც მეუბნება რა ტიპის არის ობიექტ კლას რა კლას არის ხო ესე იგი მე ხანდახან არის ასეთ რეალიზაციები ხო ანუ ესე გადმოვეც რაღაც list ტიპის ობიექტი ზოგადი და real ამ მეთოდის შიგნით წერი ასეთ რაღაც თუ ეს რაც გადმოვეცა არის instance of ესე რა ქვია array list-ი მაშინ გააკეთე ასეთ რაღაცა თუ არის instance of სიტყვაზე link list-ი მაშინ სხვა რაღაცები გააკეთე instance of true and false აბრუნებს. One to is არის თუ ეს. ფუნქცია არ არის ესე keyword-ი, მოკლედ ნახავთ სემინარზე როგორ რა არის და ანუ თელ მოღამე არის ის, რომ ეს არაფრით არ შეიძლება ასეთი რაღაცა. Instance of-ის მაგივრად თუნდა გამოიყენოთ ხოლმე. თუ სადმე თქვენ კოდში იყენებთ instance of-ს ან get class-ს, ესე იგი დიდი ალბათობაა და ესე იგი switch შედარებისთვის იყენებს, ხა? თუ ეს კლასი მანქანაზე გააკეთე, თუ ეს კლასი მანქანაზე გააკეთე, თუ ეს კლასი მანქანაზე გააკეთე, ასეთ ლოგიკა თუ გაქვს, დიდი ალბათობით ამის ჩანაცვლება შეიძლება პოლიმორფიზმით უმეტეს შემთხვევაში და ჯობია რომ გამოიყენოთ პოლიმორფიზმი. ესე იგი ზოგადად კიდე ამაზე პრინციპი შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ არის ასეთი კამპანია, anti if კამპანია რომლებიც ესე იგი რომლებიც ამბობენ რომ ესე ტიპები არიან რომლებსაც არ ევასებონ მოკლედ ეს ifი. ifი პრინციპში რა დასავასებელია ხო? ანუ რაც ნაკლები ifი გექნება მაშინ კოდში, მით უფრო ნაკლებია branching factor-ი და მით უფრო მარტივი ამ კოდის ტესტირება. ხო? ანუ ეს ყველასთვის გასაგები ალბათ. არსებობენ ტიპები რომლებიც ამ ifს ზოგადად არ იყენებენ და პოლიმორფიზმი არის კარგი საშუალება იმისა რომ ifის მაგივრად ესე იგი ifი არ დაწეროთ და ifის მაგივრად პოლიმორფიზმი გამოიყენოთ. ეს ამაზე იქნება მთელი სემინარი, ნუ ძალიან საინტერესო სემინარია ჩემი აზრით და ნუ კარგად დააკვირდით რა იქნება სემინარზე, იმიტომ რომ დავალებებში და ფინალურ პროექტში ამას ძალიან დიდ ყურადღებას მივაქცევთ, რომ შეიძლება თუ არა ifიდან თავის აცილება და აიცილებთ თუ არა ეს ifი თავიდან. ხო, იმიტომ რომ რაც ნაკლებ ifი იქნება, მე თუ რა კაი. კაი, მოდი ახლა ცოტა დრო დაგვჭა.
და უცებ გავირბენ inner და nested კლასების შესაძაგ ინფორმაციას. ესე იგი, კითხვა ხო არ არის პოლიმორფიზმზე მანამდე, რამე? ესე პოლიმორფიზმზე სემინარზე გაცილებთ მე რაღაცას, ანუ თელი სემინარ პოლიმორფიზმზე იქნება და სემინარზე პრინციპში დაამოყვებით რა. კაი, მოდი. მოდი inner კლასებზე ვისაუბროთ და nested კლასებზე. ესე იგი, მე თურმე შემიძლია კლასის შიგნით კლასის აღწერა. ესე კლასი რომ იწერია, იმ კლასის შიგნით შემიძლია სხვა მეორე კლასი აღწერო. ასეთ კლასებს inner კლასებს უწოდებენ, ანუ კლასის შიგნით ესე იგი. იმ კლას რომელიც გარედან არის, ასე ვთქვათ, ანუ რის შიგნითაც სხვა კლასს წერ, იმას უწოდებენ outer კლასს, ანუ გარე კლასი და შიგა კლასი. გასაგებია, ანუ ასეთი რაღაცა შემიძლია ასეთ რაღაცას გაკეთება შემიძლია. ესე იგი, მაგალითი რა, ესე იგი ასეთი კლასი inner და outer კლასები ძალიან არის ხოლმე ერთმანეთთან დაკავშირებული და ნუ ესე იგი, ყველაზე ხშირი გამოყენება inner და outer, ანუ მაგალითი გამოყენების მაგალითი რა, ყველაზე ესეთი რაც ვიცით, ასე ვთქვათ, არის მაგალითად იტერატორი რა. იტერატორ კლასი არის აღწერილი ხოლმე კლასის შიგნით, ესე იგი, რაღაც კლასის შიგნით არის აღწერილი, მაგალითად, რაღაც კოლექცია, თუ მაგ ამ კოლექციის იტერატორი მინდა დავაბრუნო, ანუ ეს იტერატორი აღიწერება კლასის შიგნით. ესე იგი, მაგალითს ვნახავთ რა, როგორ არის ეს იმპლემენტირებული იტერატორი. იტერატორი როგორ არის იმპლემენტირებული. ან მაგალითი რა შეიძლება იყოს რა, binary tree წარმოიდგინეთ კლასი რა, ეს binary tree-ს ხადია ეს ნოუდები ჭირდება და ეს ნოუდები გარეთ სხვა რო არავინ იცოდეს, ასე ვთქვათ, ნოუდების შესახებ შემიძლია binary tree-ს შიგნით აღწერო. ხო, ანუ ისე რომ, ნუ დავმალო. ესე იგი, ახლა მეორე მომენტი, ესე იგი, inner კლასები შეიძლება გარეთ გამოვაჩინო, ასე ვთქვათ, გარეთ გამოვიყენო outer კლასის გარეთ, მაგალითად, იტერატორი გამოვიყენებ გარეთ. შემიძლია დავმალო და არ გამოვიყენო, მაგალითად, ნოუდებს გარეთ არავის არ დავანახებ, რომ ჩემ binary tree-ს რაღაც ნოუდები აქვს შიგნით, იმიტომ რომ გარეთ არავის არ აინტერესებს ნოუდები. გარეთ აინტერესებს ძებნა და, ისე რა ქვია, დამატება, მაშინ რა ქვია, binary tree-ში და ნუ ასე შემდეგ. გასაგებია, ხო? ანუ ესე იგი, ორივე საშუალება მაქვს. ხო, ესე იგი, inner კლასი ხადია, ესე იგი, ნაწილია ფაქტიურად outer კლასის რაღაც ნაწილია და ნუ რაღაც სამუშაოს აკეთებს outer კლასის, რაღაც სამუშაოს აკეთებს. ტექნიკურად ისე არის იმპლემენტირებული, რომ inner class შეუძლია outer class-ის private მეთოდების დანახვა, ნუ უბრალოდ ერთმანეთს private მეთოდების და private instance სვლადების დანახვა შეუძლია inner class, შეუძლია outer class-ის მოგვით instance სვლადების და private მეთოდების დანახვაც. ხო, იმიტომ რომ ნუ პრინციპში ერთ კლასში არის რეალიზებული და ამიტომ და ესე იგი შექმნა თუ მინდა მე ამ inner class-ის ობიექტის, შექმნა თუ მინდა inner class ტიპის ობიექტის, ანუ ყველგან ვერ შევქმნი რა. მე იმისათვის რომ ეს inner class-ის ობიექტი შევქმნა, inner class-ის ობიექტი შევქმნა, აუცილებლად ჭირდება outer class-ის ობიექტი ამისთვის. გასაგებია? ესე კიდევ ერთხელ გავიმეორებ. მე რომ ესე იგი მაქვს რაღაც კლასი, ამ კლასში რაღაც შიგნით ქვეკლასი მაქვს, ეს inner class-ი მაქვს აკეთებული, მე რომ ამ ქვეკლასის ობიექტი შევქმნა, ხო, ესე იგი, ცალკე ამ ობიექტს ვერ შევქმნა. აუცილებლად ჭირდება, აი მაგალითად, ცალკე იტერატორს ვერ შევქმნი. ანუ ზოგადად იტერატორი ასეთი ცნება არ არსებობს. ხო? ანუ ცალკე იტერატორს ვერ შევქმნი, აუცილებლად ჭირდება რაღაც კოლექცია, ჯერ ანუ რაღაც ობიექტი და იმ კოლექციის იტერატორი არსებობს. ზოგადად იტერატორი არ არსებობს. Ну, არა, შეიძლება გავაკეთო ხოლმე ინტერფეისი, მაგრამ მოკლედ, ზოგადად იტერატორი არ არსებობს. ესე იგი, მე რო ის იტერატორ კლასი შევქმნა, აუცილებლად ჭირდება რაღაც კოლექცია. ესე იგი, რაღაც ობიექტი მქონდეს. გასაგებია, ხო? ანუ news ყველგან ვერ გავაკეთებ. ამ ობიექტის. მოდი, მაგალითი განვიხილოთ. მოჩანს ახლა ეს? თუ ისე რა მოჩანს? მოდი ცოტას გავადიდებ. ოფს, ოფს, ეს ძალიან გავადიდე. მაიცა. ოფს. ხო, ну, მოკლედ როგორც ჩანს, ისე ჩანს. ხო, ესე იგი, წარმოგიდგენთ ასეთი outer კლასი მაქვს, ხა outer ქვია სახელად, ну, რაღაც instance სვლადი აქვს, რაღაც test მეთოდი აქვს და ამის გარდა გააჩნია ეს რაღაც inner კლასი, ხო, რომელიც private inner კლასია, შეგვით არის ჩაწერილი. Outer class-ი შეგვით. ხახა inner class თავის მხრივ გააჩნია რაღაც private instance სვლადი num, ხო? გააჩნია რაღაც do something მეთოდი, რომელიც რაღაცას აკეთებს ამ inner class-ში. ახლა ყველაზე საინტერესო მომენტი ამ do something მეთოდში არის ერთი, რომ ცხადია ამ
inner class შეუძლია თავისი instance flood-ის რაც უნდა ის ხვდას. ასევე მოჩანს აქ აივარი, რომელიც არის outer class-ის inner instance flood-ი. რატომ მოჩანს? იმიტომ რომ ყველა inner ტიპის ობიექტი რო ნახოთ, თითოეულ inner ტიპის ობიექტს, ესე იგი ამ inner class-ის ტიპის ობიექტს თან ახლავს outer ტიპის ობიექტზე ლინკი. შესაბამისად, outer-ის ყველა instance flood-ებით ნახოთ შეუძლი. გასაგებია, ხო? და ესე იგი მეორე მომენტი, ხო, ესე იგი შემიძლია ასეთნაირად მივმართო ამ iVert-სლადს outer წერტილი this, ეს არის outer ტიპის ობიექტის სახელი. ანუ ესე იგი მე inner class-ში რო ჩავიხედო, inner class-ში ცხადი არის მიმთითებელი, ესე რა ქვია, კლასზე, ხო? ანუ ყველა ობიექტმა იცის თავის კლასის შესახებ. ანუ შესაბამისად, აქ არის მიმთითებელი კლასი და აქ არის ეს მიმთითებელი, რომ ეს inner კლასის წარმომადგენელია. ესე იგი, უფრო ზუსტად რო ვთქვათ, inner class სახელი ერქმევა შემდეგ: outer წერტილი inner. ესე იგი, აი ეს სახელი იქნება, ესე იგი, ამ კლასზე მიუთითებს ეს ობიექტი. ეს პირველი. მეორე, აქ არსებობს ჩანაწერი რეალური ობიექტისა, ანუ ეს არის მეორე ჩანაწერი, ანუ ეს არის, ეს მიუთითებს ობიექტზე, რომელიც არის outer ტიპის. გასაგებია? ხო, ანუ ეს არის inner ტიპის ობიექტი. საბოლოო ჯამში და ნუ აქ მე რაღაც instance flood-ები და რაღაც ინფორმაცია წერია, თუ რამე ინფორმაცია აქვს ამ inner ტიპის ობიექტს. ახლა ზუსტად ამ მიმთითებლის გამო, რომ ეს მიმთითებელი რო აქვს, აქ არსებული instance flood-ები, რომელიც არის ახლა ამ შემთხვევაში ეს iVar, ხო? აი ამ iVar-ზე რო წნომა აქვს და გააჩნია. გასაგებია? აქაც რო აივარ სახელის ცვლადი იყოს, აქაც რო აივარ სახელის ცვლადი იყოს, მაშინ ეს აივარ იქნება აკაურიში გააივარი, აივარს რო დავწერ და თუ იმ აივარზე მინდა წვდომა მქონდეს, მაშინ უნდა დავწერო ასე: outer this. Outer this არის აი ამის სახელი, ანუ ამას სახელი აქვს ასეთი: outer წერტილი this. ანუ ეს არის ამ ობიექტის სახელი. ამ ობიექტის სახელი, ანუ ამ ობიექტის სახელი და outer this aivar არის უკვე აი ის aivar, რომელიც შობელში რაღა იყო. Outer class-ი არის. ხო, ესე იგი, მე, ესე იგი, აი ეს რაღაც inner class-ი გავაკეთე, inner class გააჩნია, მოკლედ ეს რაღაც test მეთოდი, ხო? რომელიც რაღაც დაბრუნებს. შემიძლია inner class-ის ობიექტი შევქნა, ესე იგი new inner გამოვიძახო, ხო? ახლა აქ რატო შემიძლია ეს inner class-ის ობიექტი რო შევქნა ამ მეთოდის შეგნით? იმიტომ რომ აი ეს მეთოდი ვინც გამოიძახა, აი ეს ტესტ მეთოდი ვინც გამოიძახა, ამ მეთოდს მინუს 1 პარამეტრად გადასცა outer ტიპის ობიექტი, ანუ რაღაც ობიექტის მიმართ გამოიძახო, ანუ ის ობიექტი, ანუ ეს ობიექტი უკვე არსებობს, ანუ ამ მეთოდში, და შესაბამისად აი ეს ობიექტი შემიძლია შევქნა, რომ აი ამ ადგილას ეს მიმთითებელი ჩავწერო. ანუ აი ეს ამ ობიექტი ისე ვერ შევქნი, თუ აი ეს რაღაც აი ეს მიმთითებელი თუ არ იქნა რა. და აქ ამ ადგილას ეს outer ობიექტი არსებობს, ანუ ეს ობიექტი არსებობს და შესაბამისად შემიძლია ეს inner class-ის შექმნა და მე შემიძლია გამოვიძახო ეს do something მეთოდი აქ, ასევე შემიძლია გამოვიძახო toString მეთოდი, რომელიც ანუ რაღაცას ხო ანუ strings გამოვბრუნებს და ასევე თუ მინდა რომ სხვამ დაინახოს ეს ჩემი inner class-ი, შემიძლია დავაბრუნო. შემიძლია სხვას დავუბრუნო და ის სხვა, ანუ ახლა ამ შემთხვევაში ობიექტად დავუბრუნდება. ხო, იმ სხვას და შესაბამისად იმ სხვას შეეძლება ამ inner class-ის, ამ inner ობიექტის toString მეთოდის გამოძახება. Ну, იმიტომ რომ ობიექტსაც აქვს ეს toString მეთოდი. გას თავიდან? ხო, აი, public და private ნიშნავს ეს სხვა კლასიდან ეს გამოჩნდეს თუ არ გამოჩნდეს. Ну, როგორც წესი, ანუ შეგიძლიათ public inner class-ი გააკეთოთ, რა თქმა უნდა, მაშინ სხვა კლასიდან ეს პირდაპირ ეს კლასი გამომიჩნდება. ხო, ну, როგორც წესი private არის ხოლმე inner class-ები, იმიტომ რომ ну, რა შეგინ დამალულია რაღაც გარე კლასის შიგნით. კაი, მოდი მე აქ რაღაცებს ვეღარ ვასწრებ. ხო, და შემდეგ ლექციაზე გავაგრძელოთ ეს inner class-ებს და ეს კლასებს. კაი, ახლა ამით